გველის წელია და რას მე ხო არ მოყვები გველზე? გველზე მოყვებ თუ ახლა კაი, გველზე მოვყვები. გველზე მოვყვები. ერთ-ერთი ქარხნის დირექტორს იბარებენ საგადასახადოში რა. ვიზია ფაქტიურად აბა. ხო და დამერხაო ფიქრობს ახლა ამ ცოლსეუნება ახლა ამ ახალ წელს გოჭი და ინდაური კი არა მანდარინის კანებით შეიძლება ვერ ვიყიდოთო, ის თუ გამწვრთნეს ამხან ხო ვიციო მაგათი ამბავიო და რა ვქნაო ფიქრობს რა ჩავიცვალ, რა ჯანდაბა ჩავიცვალ, ახლა დიდრულად ხო არ ჩავიცვალ, მაგრამ დიდრულად რო ჩავიცვალ, იფიქრებენ მერე რა შეხეთეო, გაძარცვა მთელი ქარხანა და შეჭმული აქვს მთელი ბიუჯეტი გაღვიძო და უფრო ბევრს დამაწერენო ფულსო. მოდიო, ღარიბულად რამე მიდი გამომიზემნე ძველი ტანსაცმელი ღარიბულად ჩავიცვალ მაგასთან და საცოდავად მივალ და იფიქრებენო რომ არა რამეს იპარავდეს ხო თვითონაც ჩაიცვამ და რაღაცაო და შემიწყალებენ ცოტას და ცოტას წამართლებენ და ცოლი ასე უყურებს და შენ რას ფიქრობ და ცოლი რას ფიქრობ ახლა მეო იციო? შენ ამბავს ახლა რო უყურებ მე ის გამახსენდაო. შენ რომ მომიყვანეო ცოლად და პირველი ღამე რო გქონდაო. მერეო დედაჩემს ვკითხე მაშინ, მეო დედაო პირველ ღამეს რა ჯობიაო რო ჩავიცვალო ქვართა რო შევალ საძინებელში რა ჯობია რო ჩავიცვალო აბრეშუმის მოსასხამი რო ჩავიცვალო ის საღამური პერანგიო ის ჯობიაო თუ მოჩითული რო ჩავიცვალო ასე რა მნიშვნელობა აქვს შვილო მაინც მაინც არ ახსება. ისე ხარ შეცვა აუ მაგაზე.